მოდით გააკეთეთ subscribe და თქვენ აღარ გამოტოვებთ ახალ საინტერესო გაკვეთილებს. დღეიდან მე მინდა დავიწყო პერიოდული გათამაშებები ჩვენს არხზე, ამიტომ არ დაგავიწყდეთ subscribe-ის გაკეთება ჩვენს არხზე და არ გამოტოვებთ ახალ გათამაშებას. მოდით ახლა შევხედოთ რას ვათამაშებ ამ კითხვაში, ანუ ჩვენი giveaway-ის, ანუ გათამაშების ჩუქების, როგორც გინდათ დავარქვათ. ეს არის ყველასათვის ძალიან კარგად ნაცნობი iPhone-ის earbud-ები, ანუ ყურსასმენები. ის არის სულ ახალი, აი, მისდევს პარკში, გაუხსნელია, ნამდვილია, ორიგინალია და მისი მფლობელი გახდება ერთ-ერთი თქვენგან, რომელიც ყველაზე კარგად შეასრულებს მოცემულ დავალებას. მოგებული იქნება ის, ვინც პირველი გამოაგზავნის იმეილზე შესრულებულ დავალებას. ძალიან გთხოვთ გულდასმით მოისმინოთ და წაიკითხოთ ვიდეოს ქვეშ description-ში არსებული ყველა კონკურსის პირობა და კრიტერიუმი. ეხლა კი დავიწყოთ. მე ჩამოვთვლი ყველა იმ კრიტერიუმს, რომელიც აუცილებელია, რომ შეასრულოთ კონკურსში მონაწილეობის მიღებისათვის. კონკურსში მონაწილე აუცილებლად უნდა ცხოვრობდეს საქართველოში. პირობა ნომერი პირველი. შედიხართ და ალაიკებთ ჩემს მიერ მითითებულ Facebook-ის გვერდს მიხეილ ციციაშვილი ფოტოგრაფი. პირობა ნომერი მეორე. აუცილებლად შევდივართ ჩემ YouTube-ის არხზე youtube.com, youtube.com, დახრილი ხაზი მიხეილ HD, რომელიც დარწმუნებული ვარ ყველამ ძალიან კარგად იცით უკვე და ვაკეთებთ აუცილებლად subscribe-ს. და თუ რომელიმე თქვენგანს ჯერ კიდევ არ გაუკეთებია subscribe-ი, მითითებული იქნება ლინკი ვიდეოს ქვემოთ description-ში და აუცილებლად გააკეთებთ. სამომავლოდ თქვენ ეს subscribe-ი გამოგადგებათ იმაში, რომ არ გამოტოვოთ მორიგი გათამაშება, რომელიც ასევე ძალიან მალე იქნება და აუცილებლად გააკეთეთ subscribe. პირობა ნომერი 3. გაუზიარეთ ეს ვიდეო თქვენს მეგობრებსაც სოციალურ ქსელებში, რათა მათაც მიეცეთ შანსი აი ამ საჩუქრის მოგებაში. პირობა ნომერი 4. დაწერეთ თქვენი კომენტარი ამ ვიდეოს ქვეშ, მოგწონთ არხი, არ მოგწონთ, ან რას ისურვებდით, რა სახის გაკვეთილებს ისურვებდით შემდგომისთვის. როდესაც თქვენ დაამთავრებთ თქვენი დავალების შესრულება და მოუყარეთ თავი ყველა ფაილს, emails ჩემთან, ანუ შესრულებულ დავალებას, უკვე გამზადებულ საკონკურსო დავალებას ვაგზავნით ჩემთან აი ასე. თქვენს ფაილს აგზავნით მეილზე mikhailhd@gmail.com, subject-ში ვწერთ giveaways ან დავალებას ქართული ასოებით ან ინგლისური ასოებით, არა აქვს მნიშვნელობა და ტექსტში უთითებთ აუცილებლად შემდეგს. პირველი, წერთ სრულად თქვენს სახელს და გვარს. შემდეგ უთითებთ თქვენი Facebook-ის page-ის ლინკს. ვიდეოს ქვემოთ მოცემულ description-ში თქვენ გექნებათ ფაილის ლინკი, რომელიც უნდა გადმოიწეროთ და შეასრულოთ აი ეს საკონკურსო დავალება. ლინკზე გადასვლისას გადმოხვალთ აი აქ და უნდა დააჭიროთ აი ამ download იკონკას, რომელზე დაჭერისასაც თქვენ დაიწყებთ ფაილის გადმოწერას. ორივე ფაილი დაზიპულია ერთ ფოლდერში, გადმოიწერთ ფაილებს და დაიწყებთ უკვე დავალების შესრულებას. დავალების ფაილის გადმოწერისას დაზიპულ ფოლდერში თქვენ ნახავთ აი ამ ორ სურათს. პირველი პორტრეტი, აი ეს ფოტო და მეორე ფონი, რომელზე თქვენ უნდა გადანთავსოთ შემდეგ ამოჭრილი ფოტო. დავალება მდგომარეობს შემდეგში. თქვენ უნდა ამოჭრათ აი ეს ფონი, მოხსნათ ფონი აი ამ პორტრეტს ისე, რომ არ დაზიანდეს თმა და მაქსიმალურად იდეალურად იქნეს ამოჭრილი. აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ თქვენგან მოგებული იქნება ის, ვისი ნამუშევარიც ყველაზე საუკეთესოდ იქნება ამოჭრილი და მოშორებული აი ამ ფონიდან. შემდეგ განათავსებთ აი ამ სურათზე, უკვე ამოჭრილ ფოტოს დაადებთ აი ამ. ფორმზე და გამოაგზავნით ჩემს იმეილზე, რომელიც მითითებული იქნება ასევე description-ში. საბოლოო ჯამში უნდა მივიღოთ აი ესეთი ფოტო, აი ესე უნდა ამოიჭრას იდეალურად და დაადოთ შემდეგ აი ეს უკან ფონი. შეგიძლიათ ასევე ჩაუსხოთ უკან ბექგრაუნდი, რომ შეამოწმოთ როგორ არის ეს ამოჭრილი და დაადებთ აი ამ ფონს, გაუკეთებთ save-ს და გამოაგზავნით ჩემს იმეილზე უკვე გამზადებულ ფაილს. ფայლის ზომა არ უნდა აღემატებოდეს 10 მეგაბაიტს და უნდა იყოს JPG ფორმატში აუცილებლად. გთხოვთ გაითვალისწინოთ. შესაძლებელია იგი იყოს PSD ფორმატშიც, მაგრამ 10 მეგაბაიტს არ უნდა აღემატებოდეს ფაილის ზომა. ამის გაკვეთილი ჩვენ უკვე გავლილი გვაქვს და შეგიძლიათ ნახოთ ვიდეოებში. შემიძლია ასევე მივთითო description-ში ამ ვიდეოს ლინკიც, შეგიძლიათ იქ ხელმძღვანელოთ და ამის მიხედვით გააკეთოთ. მე გისურვებთ წარმატებებს და ველი თქვენს ნაშრომებს. აუცილებლად მიუთითებთ თქვენი მობილური ტელეფონის ნომერს, რათა გითხრათ, რომ თქვენ გაიმარჯვეთ აი ამ კონკურსში და მოიგეთ აი ეს ძალიან მაგარი ყურსასმენელი. წარმატებას გისურვებთ ყოველ თქვენგანს და მე ველი იმ დღეს, როდესაც მე ავკრიფავ თქვენს ტელეფონის ნომერს და გამცნობთ, რომ თქვენ მოიგეთ აი ეს ყურსასმენი..